bine bis maso privizart sau salonicii. Caita ce studio de nobit surface uluba, pulida tehnica. Sa cartulos daca albuli mocala kevita daci gupe bis lideri romeli sarsluși, exitlis baușu scata ce bis tu sehti de sarcels. Ciheruat al și datova. Gamma i cuetarum zarcuota profesionalul scola scamlida. Vizda de schalburg ele bi berzin masa marfaldam solerma. Radom da, gaves. Gripis virusii urcăldeba. Sakmaot, afera virusia. Gazrdili mimartuianoba klinikebshi. Vesa chven gripis gartulebaze vsaurat, pirlis shemkhredolobashi gvaqs filtrebis anteba. Ra rekomendatsiebs azleven specialistebi mosakhleobas. Miigo didi raodenob tsitkhebi, sitskhis damtsevis sashvalebebi kholod ekimis rekomendatsiit. Dagupuli adamianebi datvorili sakhlebi da paralizebuli satransporto mozraoba. Am mashtabis tsqaldidoba mosakhleobas ara khos. Evropa uamindobas ebrzvis. Am rtul vitarebashi aravis davtovebt marto. Ditoloba da tsqaldidoba kontinentis chrilodasavlet natselshi. Etershia kurieri 900-atse. Tamar Urushadzestan ertat. Sagamši dobisa dres 5 ianuarie aukurebt kurier 9 saatze 170000 euro zvirfaseuloba 5 avtomakana da ceccsasroli iaragebis spetsoperatsia da kartvelebis dakaoba salonikshi berdzenma samartvaldamtsolebma kriminaluri dajgupebis 5 tsevri aiqvanets madgan 3 sakartvelos mokhavakea irkoa rom organizebuli jgupis tsorebi sistematurat zartsvalbnen sachorobel sakhlebs amistvis ki specialurat chekhnil moqobilobebs iqenebnen aghmochenilia specialuri danadgarits romlitats braldebulebi gasagebebis Aslebs kmidnen. Dajgupebis lideri ki somkhetis mokhavakia 45 წლის მამაკაცი წარსულში მძიმე დანაშაულისთვის არის ნასამართლები. Მან 6 წლის ბავში გაიტაცა და ოჯახს გამოსასყიდის სახით 3 მილიონს ხოვდა. Კურიერმა დღეს დაკავებული მოქალაქეების ვინაობა გაარკვია და მათ საცხოვრებელ მისამართებზეც იმყოფებოდა. Ახლობლებს მომხდარი შესახებ კამერებთან საუბარი არსურთ. Რო გითხრათ რატომ დააკავეს? Და დაგველაპარაკოთ უკაცრავად. Ferzenii se amartal dam solo bismir, masoprivi zartu is bralde bit dakaobul, sakartulos mokala keb shoris, erterti ots dashvidits lis mihelts mindashvilia, bralde bulis ahloble bi kurier sudas tureben rom, mama kacit lebie saberznecit schorob stumca dana shaulis detalebze informacia arapt. Ik schorob. Te da ikari, mama ikari, titon ikari. Targiba fi ikodaliar, arverga ikla ikrakteba mea. Საბერძნეთის ქალაქ სალონიკში მძარცველთა ხუთკაციანი დაჯგუფება მას შემდეგ დააკავეს, რაც პოლიციამ ფარული თვალთვალის შედეგად მნიშვნელოვანი მტკიცებულებები მოიპოვა. მძარცველებს შორის სამი ქართველია. ჯგუფს კი წარსულში მძიმე დანაშაულისთვის გასამართლებული სომხეთის მოქალაქე ხელმძღვანელობდა. აღმოჩენილია კონსპირაციული ბინა, სადაც დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები სპეციალური დანადგარით გასაღებების ასლებს ამზადებდნენ. Დაკავებულებს საცხოვრებელ მისამართზე მოწყობილი ჰქონდათ ერთგვარი კრიმინალური ლაბორატორია, სადაც ამზადებდნენ ძარცვისთვის საჭირო ხელსაწყოებს და გადიოდნენ წინასწარ მომზადებას. Მინიმუმ 2021 წლიდან დღემდე მათ ათობით სახლის კარის გახსნა მოახერხეს. გაიტაცეს დიდი ოდენობით ძვირფასეულობა, ფული და ტექნიკა. სამართალდამცველებმა სპეცოპერაციის ფარგლებში ჩატარებული ჩხრეკისას ამოიღეს ნაძარცვის ძვირფასეულობა, ძვირადღირებული საათები, 170000 ევრო ცეცხლსასროლი იარაღები, ათობით გასაღების ასლი, ხუთი ავტომობილი და მძარცველების პირადი ნივთები, ეგრეთ წოდებული ქურდული სიმბოლიკით. Cartul სომხური დაჯგუფების დაკავებას აქტიურად აშუქებს ბერძნული მედია. Ჟურნალისტებისთვის ცნობილი გახდა მრავალტომიანი საქმის მასალები, რომლის მიხედვით ირკვევა, რომ დაჯგუფების ლიდერი 45 წლის სერგეი ზოჰაბიანი ჯერ კიდევ 2002 წელს მძიმე დანაშაულისთვის იყო გასამართლებული. საუბარია 6 წლის გოგონას გატაცებაზე, რომელიც 26 დღე დატყვევებული ყავდათ და გამოსასყიდის სახით 3 მილიონ ევროს ითხოვდნენ. ბოშის გატაცებისთვის დაჯგუფების ლიდერს 19 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი, თუმცა ციხე 8 წელში დატოვა. Მას შემდეგ პოლიციის თვალთახედვის არეში არ მოქცეულა. Თუმცა გამოიკვეთა, რომ მთელი ეს პერიოდი ის მძარცველთა პროფესიონალურ სკოლას ქმნიდა და ხელმძღვანელობდა დაჯგუფებას, რომელმაც სალონიკის მასშტაბით უამრავი სახლი გაძარცვა. Ერთ შემთხვევაში ძარცვა ყაჩაღობით დასრულდა, რადგან სახლის მეპატრონე ბინაში აღმოჩნდა, რის გამოც ის სასტიკად სცემეს. საქართველოს სამი მოქალაქე დაჯგუფების სხვა წევრებთან ერთად ახლა წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. მათი ასაკი 27-დან 45 წლამდე მერყეობს. სასამართლოში საქმის არსებითი განხილვა სავარაუდოდ თებერვალში დაიწყება.
ქვეყანაში გრიპის ვირუსის გავრცელება აქტიურ ფაზაში შედის. Სპეციალისტები იანვრის პირველ კვირაში გაზრდილ სტატისტიკაზე საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ წინასწარი გათვლებით სავარაუდოდ ორ კვირაში სეზონური ვირუსების შემთხვევები გაორმაგდება. Მიმართულება გაზრდილია კლინიკებშიც, პაციენტების უმეტესობა ბავშვია. ქვეყანაში ძირითადად ა ტიპის ვირუსები ცირკულირებს. Მედიკოსები მოქალაქეებს რეკომენდაციების დაცვას და ვაქცინაციას ურჩევენ, თუმცა ამბობენ, რომ წელს დაფიქსირებული შემთხვევების რაოდენობა ჯერჯერობით გაცილებით ნაკლებია ვიდრე გასულ წელს. Შემოვედით მაღალი ცხელებით, დაახლოებით 39-40 გრადუსით. ნინო ბოქვაძე, 5 წლის შვილი იაშვილის კლინიკაში მაღალი ტემპერატურით 3 იანვარს შეიყვანა. Კვლევების ჩატარების შემდეგ პაციენტი მკურნალობას ფილტვების ანთების დიაგნოზით აგრძელებს. საკმაოდ ესე რომ ვთქვათ, ვერაგი ვირუსი არის და როგორც კი შეამჩნევენ, რომ ვერ ახერხებენ ტემპერატურის დაგდებას, ბავშვი მიმართულია აუცილებლად მიმართავ კლინიკას. დეკემბრის მეორე ნახევრიდან იწყება შემთხვევების მატება და პიკი შესაძლებელია იყოს იანვრის თვეში. ექიმები ამბობენ, რომ ქვეყანაში სეზონური ვირუსების გავრცელება აქტიურ ფაზაში შევიდა. Პიკური პერიოდი კი შესაძლებელია იანვრის ბოლომდე გამოვლინდეს. ამ დროისთვის ყველაზე მეტად ა ტიპის ვირუსია გავრცელებული. მედიკოსების ინფორმაციით, რისკჯგუფებში ბავშვები და მოხუცები არიან. მათივე განმარტებით აუცილებელია ექიმების რეკომენდაციების გათვალისწინება. სპეციალისტები ამბობენ, რომ გრიპის ვირუსის ჯამური მაჩვენებელი ამ დროისთვის იმაზე ნაკლებია, ვიდრე ეს გასულ წელს იყო. მომართველებმა ნამდვილად არის გაზრდილი. ძირითადად მოცირკულირე გრიპის ვირუსი, ეს არის ა ტიპის ვირუსი. Წელს ჯერჯერობით ბ ტიპის გრიპის ვირუსი არ დაფიქსირებული. როდესაც ჩვენ გრიპის გართულებაზე ვსაუბრობთ, პირველ რიგში მხედველობაში გვაქვს ფილტვების ანთება, ამიტომ მშობლები განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყვნენ იანვარი წინარი და შესაძლებელია ეს მაღალი მომართველობა ისევ შენარჩუნდეს. ყოველ შემთხვევაში, ბოლო წლების სტატისტიკა სწორედ ამ მონაცემებს მიუთითებს. ატიპის ვირუს, მაღალი ტემპერატურა, გამოხატული სისუსტე, თავისა და სახსრების ტკივილი ახასიათებს. იაშვილის კლინიკაში ამ დროისთვის მსგავსი სიმპტომებით 40 პაციენტია მოთავსებული. მათი უმრავლესობა ბავშვია. პედიატრიული განყოფილების ხელმძღვანელი ამბობს, რომ უმჯობესია მცირე ასაკის ბავშვები ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იყვნენ. Симптомები არის ძირითადად მაღალი ცხელება, შესაძლებელი იყოს ერთეული ხველა და ბავშვები არიან უმეტესად სტაციონარში მკურნალობენ 5-მდე ასაკის პაციენტები. ვირუსის დაწყებიდან დაახლოებით 7 დღის განმავლობაში შესაძლებელია მიმდინარეობდეს აქტიური სიმპტომატიკა. მიმართულება გაზრდილია ციციშვილის ბავშვთა კლინიკაში. საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორი ამბობს, რომ სიმპტომების შემთხვევაში მთავარი რეკომენდაციაა პაციენტი მოერიდოს ხალხმრავალ ადგილებს და მიიღოს დიდი რაოდენობის სითხე. ვირუსის საწინააღმდეგო მედიკამენტი კი მხოლოდ ექიმების რეკომენდაციით გამოიყენონ. გვიწევს 6 დადასტურებული ატიპის გრიპი, 8 პნემონია. აუცილებელია, რომ როდესაც ბავშვს აქვს გამოხატული ცხელება, კატარული მოვლენები ან მოზრდილს, საზოგადოებაში არ გავიდნენ, სკოლაში, ბაღში, საზოგადოებით თავშეყრის ადგილებში, მიიღონ დიდი რაოდენობით სითხეები, სისხლის დამწევი საშუალება მხოლოდ ექიმის რეკომენდაციით. სპეციალისტები მოსახლეობას არწმუნებენ, რომ რეკომენდაციების გათვალისწინების შემთხვევაში ვირუსის გართულებისა და გავრცელების საფრთხე არ არსებობს. Belgia, საფრანგეთი, Germania, შვედეთი, ფინეთი, ნორვეგია, დანია. Ეს იმ ქვეყნების მხოლოდ ნაწილია, რომლებიც სტიქიას ებრძვის. ძლიერმა შტორმა წყალდიდობა და დითოლობა გამოიწვია. მსხვერპლია ფინეთში, ბელგიასა და საფრანგეთში კი დატბორილია სახლები. სტიქი ზონებში შეჩერებულია სარკინიგზო მიმოსვლა. ნორვეგიაში სკოლები დახურეს. შეზღუდულია სატრანსპორტო მოძრაობა. შვედეთში ბოლო 25 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი ტემპერატურა -43 გრადუსი დაფიქსირდა. Წყალდიდობა, დითოლობა და რეკორდული ყინვა. ევროპის კონტინენტის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილი უკვე მეხუთე დღეა უამინდობასთან გამკლავებას ცდილობს. სტიქია ძლიერმა შტორმმა გამოიწვია. განსაკუთრებით ბელგია დაზარალდა, სადაც რამდენიმე დიდ პროვინციაში უხვინალექის შედეგად მასშტაბური წყალდიდობაა. ზიანი მიადგა აღმოსავლეთ ფლანდრიის, ფლამანდიის, ბრაბანტისა და ლუქსემბურგის პროვინციებს. ჩვენ დავუკავშირდით ყველა მაცხოვრებელს. მართალია, მდინარეებში წყლის დონე ხშირად იზრდება, მაგრამ ამ მასშტაბის წყალდიდობა მოსახლეობას არ ახსოვს. შექმნილი კრიზისული ვითარების გამო მოსახლეობასთან ძალიან ოპერატიულად ვმუშაობთ.
Adi de buliam din arebi, dait vor atobit sahli zogiertat gilze sagzau mozraoba paralize bulia. Sahle bis dat vorus prevenciistui, smosahle obas cuisist omrebi daurigest. Șocerda sarkinik zomimos la Bruxelles, dan Luxemburgis provinciisken. Mizezir kinigzis hidevis dat vorus riskia. Scaldioba semshorpla ormustat schramatic riskali, arian dașa obulebit. Casa oțari ramhdeba, uketezat momza de barom șemzlebo da gada varcendi tehnica sa danim teps, rat scaldioba mgaminat gura. Scaldidoba saprangeța da Germania și stazeral da saprangeți spadec ales departamentii romelți bolor tu ești zlierit ui mișe degat, meoret dait bora. Samașolo samsahurma mosahle obisnațele usaptuat il zega daigoana. Gușindeli drist șemdeg armidzinia, ce mișuili șuili nate sa veptan zavigoane, ulgan zgalia, sadat ca ihedav, ulaperi sașinel mdgomare obașia. Germania și Olaze metat dezeralda Saxonia, Anhalt, East Uringii, se dacă vedea Saxonii, regiunebi. Tait vor asta hlebi de sa s-o plus oameni urne o savargulebi. Stechi zona și cea vedea Germanii, canclerii Olaf Scholz. Amar tul vitare bași, aravis ar da autovept marto, ciuntus nișnoluania solidaroba, store da setia, ciuntus sahamzi po Germania. Zlieric inva, Norvegia și Pineci de Șvedeci. Pineci trila murabiți realist dros Carbuc și Caliga ucinerda. Ismăguene biți zuav și gardați lui Lipoves. Ezeven dac arguleps. Ditol lobiți gamo Norvegia și dai hura scole bida gauk mta sa zogadu ebrivi transportis mozraoba. Bolo 25 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი ტემპერატურა -53.6 გრადუსი დაფიქსირდა შვედეთში. Უამინდობის გამო ქვეყნის ზოგიერთ რაიონში შეჩერებულია მატარებლებისა და ავტობუსების მოძრაობა. უსაფრთხოების ზომები მიღებულია დანიაში, სადაც ხელისუფლებამ ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში ძლიერი ქარისა და თოვლის გამო მოსახლეობას მანქანით გადაადგილებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდა. Capitolul Zamamhlari Taudashmudian Summit Aligavida, Gamun Zeblebi, Jer Kidebikulavent Taudashmus, Mizezepsam Tower Figurantaps. Congresul special Rumasagamuzeba, Comitet Matramp, ideea de nașaulă de Scheltaniani Sakme, Justiții Departament, Samar Kabrivi, Devnis Dasat Rebat Gadauzana, Tunca, Arts Trump Starts, Republicul Partii SS, Helsarușlis, ex-prezidenti Ampostze, Isev Candidatei Os. Celobis miuhedat, Trumpi, Urștaci, Ambuhis Braldabit, Metotchmete Chasorabis, Sapudzoza Primerisi, Munacileobas Vegarmirabis. Americele biscurat Rebakehla, Veli Purgis Kenaris, Mimatulis, a dat Taudashmis Summit Lisauze, prezidentul Bideni, Sitrutuna Gamoidesta, Exianris Mublinev Zondai Saugas. Capitolium Z. Donald Trumpis Mumhrebis, Taudashmida Nexianar Summit Elis Ruldeba. Uite rom, Makedan Male, Welam Sulelo, Bitka, Marteba, Capitoliu, Mișeno, Biskenat, Kwenichmam, Fidobiana, da Patriotul, Gagonot, Tres Davina, Havsčoni, Arčeone, Bistm, Triano, Bistus, Tečoni, Kwenichmam, Republica, Lebim, Kicet, Tutganan. Capitolul mișcănobis chamșcureului pânjrebi, chamșcureului carebebi, Congresist de reprezentanți șeșerili, halchida, poliția stașeta keba, Donald Trumpis mierheli suplebișenar chunebis tarumate belimțtelobis simbolot tarcha. Congresist coada palatii specialuri comitati capitolium ze tăudas chmastuebis gamnolubașii ziebda, ta atasam de adamiani gamokitcha. Orieta sotstaurit list decemberi, rvasor mutstahut gverdiani sabolo angarishi, sishli samartle brivi demnista satskabat Congresma i Justiții Departamentska daugzavna. 6 ianuarie, gada triale bismtstelo bisculminația i hodzaladova șemtchoviti arhopila. Ishasus am Trump ishvelaze sasot arkoti bolo șans cala uple biskada cemașia ceros. Arcerti ადამიანი romelit si moment si ase moik ceoda, ჩვენს ქვეყანაში raime tanam debobas agare sode simsahurebs. Iskvela tanam debobistuis uvargisia. Orieta sotsta ertic li seksianuri dan samic li shemdak politikosi romlis sitkvamac pevri amerikeli sazrit gaagui vadac ahalisa kapitolium ze tavdashma isav prezidentobis realuri kandidatia da Respublikur partiashi konkurentebi titkmis arhkavs. Tumca ori shtati Colorado da Maine gergerobi Trumpis sahelis biuletenebshi shetanas arapireben. Shtatebi tulian rom konstitutsiis metotkhmete chassoreba mas archevnebshi monatsileobis uplebas aradzlevs. Metotchmete ceasorobis parglebshi Congresma da adgina rom piri romelmat shertebuli shtatebis da konstitutsiis tsinashe fitsi dado da shemdeg Amerikis tsinaamdeg ajanqebashi monatsileobda diskvalifitsirebuli ikneba.
დღეს ჯორჯიის შტატში და ფედერალურ დონეზე დონალდ ტრამპის წინააღმდეგ ჯამში 91 მუხლით სისხლის სამართლის საქმეები აღძრული და ნებისმიერი შეიძლება პოტენციურად პატიმრობის მიზეზი გახდეს. ასევე სამოქალაქო საქმეა ნიუ-იორკში, რამაც შესაძლოა მისი ბიზნეს იმპერია დააზარალოს. Capitoliumze თავდასხმის სამი წლის თავს შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი დღეს საგანგებო მიმართვით სიმბოლურად ველიფორჯიდან პასუხობს. Ეს არის ადგილი, სადაც ჯორჯ ვაშინგტონმა და კონტინენტურმა არმიამ რევოლუციის დროს სასტიკი ზამთარი გადაიტანა. Iranis zazvere rom Kermanshi momxtar aphetkebebshi ejmenandlebi daakava. Savaradot isini ISIS-tan kavshirshi mqopi pirebi arian, radgan randomime saatis in tsnobeli gaxda rom momxtarze pasuxisgvebloba terroristulma organizatsiam aigo. Detalebi gasaidumloebulia. Iranis khelisupleba romelis gushin momxtars Israels ukavshirebda da imukraboda dges ukve ghia braldebebit islamuri sakhamtsipo sinaagde gamodis. Ur aphetkebas general Soleimani Saplatsan 100-de adamiani emsqvepla dashavda 280-ze Kermanshi Glova, Iranis samkhretshi mdebare patara khalakshi ori dghis tsin momkhtari aphetkebis shedegad daghupulebs ixseneben. Tsentralur gzas sisxliani tavdasxmis kvali am dromde etqoba. Terroristul aktze dghes jurnalistebtan aphetkebas shemtkhovit gadarchenili rigiti mokhalakheebi saubroben. Aphetkebas chemi 7 tslis dzmishvili emsxverpla. Ojakhis tsevrebi dakarges chemma megobrebma. Es sashineli dghe iqo. Terroristebs ar gaachniat adamianoba. Meugle davkarge, aphetkeba chvens ushualo siakhloves moxta, teritoria kvamlit daipara. Rotsa boli gaipanta uamravi tsxedari vnakhe, matchoris khalebi da bavshvebi. Aphetkebaze pasuxismgebloba islamurma sakhmtsipom aigo. Amis shesakheb ekstremistuli organizatsia Telegramshi iuzqeba. Sotsialuri kselit gavtselebu gantskhadebashi natkvamia rom ISIS-is meomrebma 20-tsutiani intervalit mokmedebashi ori asaphetkebeli jileti moiqvanes. Motivze terroristebi ar saubroben. Sapasukho zomebit imukreba ofitsialuri Teherani. Am tavdasxmas gaetsema unkasresi pasuxi Soleimanis jariskatsebis mkhridan. Ar gavchumdebit vidre samartali arizeimebs da amshem ვაში არ გულისხმობ მხოლოდ სასამართლოს სისტემას. ჩვენ გვაქვს უამრავი საშუალება, რომელიც საკმაოდ ეფექტურია ტერორისტებთან ბრძოლაში. მაგალითად, დაზვერვა და სამხედრო ძალა. აფეთქებაზე პასუხისმგებლობას ირანის მთავრობა თავდაპირველად ისრაელს აკისრებდა. თავდასხმაში მოსადის და ცაჰალის კვალს გამორიცხავდნენ შეერთებულ შტატებში. ვაშინგტონის პროგნოზი გამართლდა. თეთრ საქმეში ფაქტს საყურადღებო სიგნალს უწოდებენ. Როგორც ადრე ვამბობდით, ისლამური სახელმწიფო რჩება რეალ ტერორისტულ საფრთხედ არა მხოლოდ ავღანეთისთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის. Პირველი აფეთქება ირანის ქალაქ ქერმანში 3 იანვარს ადგილობრივი დროით 15 საათზე მოხდა. დაახლოებით 20 წუთში ამოქმედდა მეორე მოწყობილობაც. ირანის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით შემთხვევას 84 ადამიანი ემსხვერპლა. დაიჭრა 284 პირი. ტერორისტული თავდასხმა გენერალ ყასემ სოლეიმანის გარდაცვალების მეოთხე წლისთავზე სამგლოვია რომ მსვლელობის დროს განხორციელდა. Საოკუპაციო რეჟიმი უკრაინაზე თავდასხმებს აძლიერებს. ბოლო დღეების განმავლობაში ინტენსიურად იბომბება ქვეყნის 5 ოლქი, მათ შორის კიევი, ხარკოვი და სუმი. Არის მსხვერპლი, დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. Საჰაერო იერიშების პარალელურად რუსეთი ცდილობს ინიციატივა აიღოს ფრონტის ხაზზე, სადაც პერმანენტული შეტაკებები გრძელდება. საბრძოლო მოქმედებების პარალელურად ცნობილი ხდება ვაშინგტონის პოზიცია, რომელიც უკრაინის დაფინანსების პოლიტიკას ცვლის. სახელმწიფო დეპარტამენტი ამბობს, რომ აქცენტი სამომავლოდ უკრაინის სამხედრო ინდუსტრიაზეა. Ეს გაძლიერებაზე უნდა გაკეთდეს, რათა ქვეყანამ საჭირო იარაღის წარმოება თავად შეძლოს. Უკრაინის პარალელურად პარტნიორების რესურსების გამოყენებას ცდილობს რუსეთიც. დღეს დადასტურდა, რომ უკრაინაში ჩრდილოკორეული ბალისტიკური რაკეტები გამოიყენეს. Კინჯალის რაკეტებისა და ირანული შაჰედის დრონების შემდეგ რუსეთის ხელში დამატებით ახალი საშიში იარაღი. ამჯერად უკვე ჩრდილოეთ კორეის წარმოებული ბალისტიკური რაკეტებია, რომლებიც უკრაინულ ქალაქებს ემუქრება. Როგორც უკრაინულმა, ასევე ამერიკულმა ოფიციალურმა წყაროებმა დღეს დაადასტურეს ინფორმაცია, რომ 30 დეკემბერს და 2 იანვარს ხარკოვის დაბომბვის დროს რუსეთის არმიამ სწორედ ჩრდილოეთ კორეის მიერ მიწოდებული კაენ-23-ის ტიპის რაკეტები გამოიყენა. Ამ ფონზე ზელენსკი პარტნიორებს კიდევ ერთხელ შეახსენებს, რომ უკრაინის სამხედრო დახმარება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია.
Am dreptul, ჩვენი ქვეყნის ბევრ რეგიონში, სხვადასხვა ქალაქსა და სოფელში განხორციელდა მასიური სარაკეტო დარტყმები, მუდმივი თავდასხმების შაჰედებით. Აშკარაა, რომ ტერორისტული სახელმწიფოს ლიდერები ცდილობდნენ, გამოეყენებინათ ეს საახალწლო დღესასწაულები, ამ წლის პირველი დღეები, ჩვენი სულისკვეთების გასატეხად და შარშანდელი საფრთხის დასაბრუნებლად. ჩვენი ცის დამცველები ყველაფერს აკეთებენ, ჩვენი სახელმწიფოს დასაცავად. Ჩვენი დიპლომატების მთელი გუნდი, ყველა ვინც პასუხისმგებელია, პარტნიორებს თან კომუნიკაციაზე უკრაინის წარმომადგენლების საზღვარგარეთ. ყველაფერს აკეთებენ, რათა უზრუნველყონ დამატებითი საჰაერო თავდაცვის სისტემებისა და რაკეტების მიწოდება უკრაინისთვის. Ეს არის ნომერ პირველი პრიორიტეტი. Ucrainis dahmarebis paketis damtkitsebis autsilebobaze dges ganxadebebi gaketda rogorc tetr saxshi aseve sakhmtsipo departamentshi tumtsa spikerma Matthew Millerma isits aghnishna rom samomavlot Ukrainis dafinanseba imdonis vegar ikneba rogorc es 2022-23 tslebshi iqo midgomis tsvlileba gulisxmobs Ukrainis mkhardacheras rom kveqanam tavad gaazlieros samkhedro industria da saciro iaragis tsarmoeba shezlos vidre es moxteba mqisieri saptkhebebi arsebo მათ შორის ეს ჩრდილო კორეული რაკეტების გამოყენების ფაქტებსაც ეხება. Სწორედ ამაზე გააკეთა აქცენტი თეთრი სახლის უშიშროების საბჭოს სპიკერმა ჯონ კირბიმ. Ჩვენ ინფორმაციით ცოტა ხნის წინ კორეის სახალხო დემოკრატიულმა რესპუბლიკამ რუსეთს ბალისტიკური რაკეტების გამშვები და რამდენიმე ბალისტიკური რაკეტა მიაწოდა. 2023 წლის 24 დეკემბერს რუსულმა ძალებმა უკრაინაში ჩრდილოეთ კორეის ბალისტიკური რაკეტებიდან სულ მცირე ერთი გაუშვეს. როგორც ჩანს, ეს რაკეტა ღია ველში დაეშვა ზაპის რეგიონში. 2 იანვარს რუსეთმა გაუშვა მრავალი ჩრდილოეთ კორეული ბალისტიკური რაკეტა უკრაინაში, მათ შორის ღამის საჰაერო თავდასხმის დროს. ყველაზე ეფექტური პასუხი რუსეთის საშინელ ძალადობაზე უკრაინელი ხალხი ის წინააღმდეგ არის უკრაინისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის საჰაერო თავდაცვის შესაძლებლობებით და სხვა სახის სამხედრო აღჭურვილობით უზრუნველყოფა. ამისათვის ჩვენ გვჭირდება, რომ კონგრესმა დაუყოვნებლივ დაამტკიცოს ჩვენი დამატებითი დაფინანსების მოთხოვნა უკრაინისთვის. ამერიკის დახმარების ახალი პაკეტის დამტკიცების საკითხის გადაწყვეტამდე შედარებით მცირე მოცულობის, თუმცა მნიშვნელოვან დახმარებას უკრაინა სხვა პარტნიორებისგან იღებს. მათ შორის ბოლო სიახლეები გერმანული და ბრიტანული პაკეტების მიღებას ეხება, რაც როგორც საჰაერო თავდაცვის საშუალებების, ასევე არტილერიის და სხვა ტიპის შეიარაღების მიწოდებას მოიცავს. ამ პროცესების პარალელურად ფრონტის მთელ ხაზზე მძიმე ბრძოლები გრძელდება. ორივე მხარეს ყოველდღიურად არის როგორც ცოცხალი ძალის, ასევე ტექნიკის დანაკარგები. გასული დღის განმავლობაში საჰაერო ძალებმა პერსონალის კონცენტრაციის 10 ზონასა და მოწინააღმდეგის 2 საკონტროლო პუნქტს დაარტყეს. სარაკეტო ძალების ქვედანაყოფებმა დაარტყეს საზენიტო თავდაცვას, იარაღსა და სამხედრო ტექნიკის კონცენტრაციის არეალს, 4 საარტილერიო იარაღს, ოკუპანტების 3 საკონტროლო პუნქტს. გასულ დღეს ოკუპანტების დანაკარგი იყო 780 სამხედრო, 9 ტანკი, 14 ჯავშან ტექნიკა, 30 საარტილერიო სისტემა, 2 საზენიტო იარაღი და 40 მანქანა. 2024 წლის პირველივე კვირაში გახმაურებული სიახლეები ადასტურებს, რომ რუსეთ-უკრაინის ომს კიდევ ხანგრძლივი მსვლელობა ექნება. ვლადიმერ პუტინი არმიაში უცხოელ კონტრაქტორებს იწვევს და მათ სანაცვლოდ რუსეთის მოქალაქეობას პირდება. დაახლოებით 900,000 სამხედრო მოსამსახურის დამატებით მობილიზებას გეგმავს უკრაინა. ამავდროულად ქვეყანა გაამკაცრებს ზომებს სამხედრო სამსახურისგან თავის არიდების შემთხვევაში და გაწვევის ასაკის ზედაზღვარს 25-დან 27 წლამდე გაზრდის. შესაბამისი კანონპროექტები რადაში უკვე წარდგენილია. Რამდენიმე დღე ისტორიულ ჩემპიონატამდე საქართველოს ხელბურთის ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე პირველად ასპარეზებს. კონტინენტის პირველობა 11 იანვარს მანჰაიმში იწყება. პირველ შეხვედრას ქართველი ხელბურთელები ნიდერლანდების წინააღმდეგ გამართავენ. სწორედ ამ და მომდევნო ორი თამაშის შედეგზე იქნება დამოკიდებული, გადავა თუ არა გუნდი მომდევნო ეტაპზე. ქართული ხელბურთის ისტორიაში პირველად საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე იასპარეზებს. კონტინენტის პირველობა, სადაც მონაწილეობას 24 საუკეთესო ნაკრები მიიღებს, გერმანიაში 11 იანვარს დაიწყება და 28 იანვრამდე გაგრძელდება. ამ ბიჭებმა შეძლეს, გაიმარჯვეს, არავის არაფერი არ უჩუქებია და გავედით. რა თქმა უნდა, სასწაული მოახდინეს, თავისთავად გადააბიჯეს. Ჩვენ კონდა სხვა რაღაცა დაგეგმილი, რომ 2-3 წელიწადში რაღაცა დონეზე უნდა მიგვიყვანა გუნდი, მაგრამ ამ ბიჭებმა
Ucraina moaftine se spală pe riesa straulita. Nu, arăta un grandiozul. Ideea e șeleva, arăta că a fost o cultură, arăta că a fost o Europis campionatam de ჩვენმა ნაკრებმა მოსამზადებელი შეკრება ჯერ რუმინეთში, შემდეგ კი სლოვენიაში გაიარა. საქართველომ 4 იანვარს ამხანაგურ შეხვედრაში საუდის არაბეს 31-26 მოუკო. შეკრების ფარგლებში კიდევ ერთი მატჩია დაგეგმილი. საქართველო ქუვეითს დაუპირისპირდება. 18 დეკემბრიდან დღემდე მოყოლებული ჰქონდა ორდღიანი ვარჯიშები, ეს მატჩები ჩავატარეთ რუმინეთში, გამიმართოთ სლოვაკეთის ნაკრებთან, უკვე დავამარცხეთ საუდის არაბეთი და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად მიმდინარეობს ჩვენი მოსამზადებელი პერიოდი, ჩვენ შევხვდებით მაქსიმალურად მომზადებულები, არ ვაპირებთ უნდა ვიშვით უკან, რადგან რადგან აქ ვარ ჩვენ ამას ჩვენ ვიმსახურებთ. საქართველოს ნაკრები ისტორიულ ევროპირველობაზე საკვალიფიკაციო ეტაპიდან მოხვდა. ბოლო ტურში ჩვენმა გუნდმა ფავორიტ უნგრეთს 1 გოლით 31-30 აჯობა და კონტინენტის პირველობაზე ასპარეზობის უფლება მოიპოვა. ეს იყო პირველ რიგში ევროპულ ოჯახში დაბრუნება ქართული ხელბურთის, რაც ჩემი აზრით ეკუთვნის იმ ტრადიციებიდან გამომდინარე, რაც ამ სპორტს გააჩნია ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ მაქსიმალურად ყველა მეტოქესთან და ნახოთ, აი ხო უნგრეთი არ იყო იოლი მოსაგები და მოუგეთ. ჩვენ მივდივართ იქ იმისათვის, რომ ვიბრძოლოთ ჯგუფიდან გასასვლელად. დანარჩენი თუ არ გამოვა, არ არის ტრაგედია. Da, cam მოვა tauisit moa, ca roar dau gegumat, este da scoși aizez, votamășe. Tite calandat din Gundi, Europis, campionat de pirul match, tertmet ianuars, Niderlande bisțina de camartaus. Cupidan gasa sluat, ceni Gundi, Niderlande bisgarda, Švedec, da Bosnia, Hercegovina, stau pe rispirdeba. Play-opsi, cupidan saukete, soședegis, orina grepicala. Dacă lacsa de regiune, și aharlic list drebi gzilde, ba dre sahat zohoni sebe, slint ehmada kedemum smizla. Sahat zohoni instalacie bi sașeba obazroba, saba șosi v cebi adgubruina, dar mi se da hilna keti niv tebi zgamu pe nagari, doa teatralize bulim suelo bebi, honi sebe bi gala concerta bi da suda. Tarobis administrației se organizează bi regiune, și aharlic list drebi sahnișna, samet i-a îndușatul ca gzilde. Santa Clausi, animatorebi da muzika. Qvelaperi, rats saakhatlo ganqobas amaglebs adgilzea. Kedashi sashobao sopelshi amindis miuhedavat khalkhmrloba. Sumrevma adgilze ajaruli kerzebi daagemovnes. Patarebis ganqobaze ke mteli dghis ganmavlobashi animatorebi zrunavdnen. Dghe kedashi grandiozuli konsertita da fireworkit dasrulda. Madloba ჩვენ მომღერლებს ამ საუზარი განწყობილს და რავი ახლა დაიწყო და კიდევ უფრო გავერთობით ჯერ ამის ეს სასიხარულო ამბავია რომ პრემიერის ადმინისტრაციის ორგანიზებით საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში ესეთი კარგი კონცერტები ტარდება მიუხედავად ესეთი წვიმიანი ამინისა ძალიან ბევრი ხალხი არის მოსული დღეს ქედაში კონცერტზე როგორც ხედავ ძალიან ერთობია და უხარია და ძალიან სასიამოვნოა რომ საქართველოს განწყობას მომღერლები უთმის ქედაში იმართება კონცერტი საქართველოს ავტორების ადმინისტრაციის ხარდაჭერით. მიუხედავად ცუდი ამინისა, თქვენ ხედავთ თუ რამდენი მოქალაქეა მოსული. მე მათ მადლობა მინდა გადაუხადო. მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობები მიმდინარეობდა. მოეწყო საშოუ მადლობა. თოვლის ბაბუამ დაურიგა ჩვენს მატარებს სხვადასხვა საჩუქრებები. სიცივე დაბრკოლება არ ყოფილა ლენტეხის მაცხოვრებლებისთვის. ადგილობრივები ცენტრალურ მოედანზე ახალი წლის დღეების აღსანიშნად ოჯახის წევრებთან ერთად შეიკრიბნენ. სტუმრებს დატვირთული პროგრამა დახვდათ. ცენტრალურ მოედანზე განათებულია საახალწლო ინსტალაციები, საშობაო ბაზრობა და ადგილობრივი ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. პატარების სივრცე კი ზღაპრის მირებმა გაახალისეს. დღის ბოლოს მაყურებელს ახალი წელი ცნობილმა ბენდებმა და შემსრულებლებმა ალილომ და ჯგუფი რეგიონის წევრებმა მიულოცეს. სვანეთია, თოვლია, ულამაზესია, ახალი წელია, ევროპაში შევდივარ და მივდივარ და რა ვიცი. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ უყველას. გილოცავთ სიკეთეს, სიხარულს, ალილო არ მოგიშალოთ ღმერთმა. საახალწლო დღეები უკვე იზეიმის ჭიათურაში, ყვაელში, ბორჯომსა და ზუგდიდში. ოთხივე მუნიციპალიტეტში მოეწყო საახალწლო ბაზრობა და ადგილობრივი ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. საახალწლო პროგრამა სხვა რეგიონების მსგავსად აქაც გალა კონცერტებით დასრულდა. შილერთან ერთად მოსული ძალიან კარგი განწყობით. გილოცავთ ყველას 2024-ის დადგომას. მიუხედავთ იმისა, რომ წვიმა დაგვემ თქვა დღევანდელ დღეს, საოცარი ამინდი შექმნეს თვითონ ჩვენმა მსმენელებმა და ჩვენმა ბავშვებმა და იმ ადამიანებმა, რომლებიც იდგნენ საოცარი ემოციით და საოცარი ენერგეტიკით და ეს არის მთავარი, რომ ჩვენ გრძნობდით იქიდან საოცარ ენერგიას და ეს არის ჩვენთვის მთავარი, როდესაც ჩავდივართ რეგიონებში, საოცარი მუხტი გვხვდება.
Ახალი წლის დღეები საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით მთელი ქვეყნის მასშტაბით 63 მუნიციპალიტეტში ტარდება. ღონისძიებები 13 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. Ასეთი იყო კურიერი 9 საათზე ჩვენ ზუსტად ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.